და კომპეტენტური პასუხები. დაუთ მონდრო, ქართულ სპორტს, სპორტთან, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. ახლა წლის კალენდარული წლის პირველი გადაცემა, რომელიც კარგახანია სხვაჩორის უკვე, ნუ მიზესთან გამო და არა, მერე არ დაგიმალავდა, ესე გადმოვიტანე დღეს ბედობა დღეს და მინდა უპირატესად ღერძელობა გისურვო, წარმატებები ყოველივე საუკეთესო რა, ჩვენს ის, ჩვენს თანამემავლებს უპირატესად და სწორედ ამიტომ შევარჩიე ესეთი ცოტა არ იყოს მგზნობიარე გადაცემა, რამდენიმე მნიშვნელოვანი, არა მარტო სპორტული ქნებავთ აქ ჩემთვის, ეხა ალალად გეტყვით, სპორტული მხარის არანაკლებ მნიშვნელოვანი დატვირთვა აქვს მინდა სტრატეგიული კუთხით ქვეყნის ერთ-ერთი საკმაოდ ისეთი რეგიონი, სადაც სხვა შორის ოფიციალურად თუ არსებ ადამიანები რაღაც ეროვნულ უმცირესობაშიც კი ფიქსირდები და ამათ წარმოგიდგენიათ ასეთ რეგიონში სპორტის და მით უფრო ჩვენი აი საზომით რაგბის განვითარებას რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს უკვე თავად გასაჯეს. საუბარია სარაგბო კლუბ ტაოზე, რომელიც რეგიონის, სამცხე-ჯავახეთის რეგიონის ყველა რაიონის, საუბარია, ესე იგი ასპინძ, ადიგენი, ახალქალაქი, ნინოწმინდა, ახალციხე, ბორჯომის, აი გაერთიანებული 6 რაიონის შექმნილ გუნდს მოიცავს. 2016 წელს დაარსდა, აი ბატონი ირაკლი გვენედაძის თაოსნობით სარაგბო სამყაროში გახლავ ჯერ წარსულში გამოჩენილი მორაგბე უმსხვილესი ფიგურა, ერთი ხანობა თავის დროზე საქართველოს რაგბის კავშირის გენერალური დივანი, ხო? აი და ეს ადამიანი ესე აი როცა მიყვარს ხოლმე ეს ფრაზა, ისეთი მე მიყვარს, თორე თვისობრივად რეალურად როგორი განმახორციელებელია, აი რომ ადგები და ეხა ვაკინდან რომ წახვალ და ელემენტალურად ასე გადაყვალ რეგიონში და მთელ შენ ძალისხმევას, სიცოცხლის უდიდეს ნაწილს და იმას მიუძღვნი. და ბატონი სანდრო ესაკია წარსულში ცნობილი მორაგბე, სანდროსაც დიდი წარდგენა რა თქმა უნდა არ ჭირდება და აი ესეც აღსანიშნავია, რომ აი თვისტომი ზუგდიდელი კაცი, ხო, ზუგდიდელი მზადდებით, ხო, სანდრო არ მეშლება წარმოშობით და უშუალოდ აი სამცხე ჯავახეთში უდიდესი ჯერ როგორც აი პირველ ნაბიჯებს რო დგავდა კლუბი, მაშინ გუნდის ერთ-ერთი ლიდერი გახდა და უკვე წლებია და მაშინაც იმ პერიოდიდან მოყოლებული მოთამაშე მსვლელის ფუნქციას ასრულებდა, ახლა გუნდის თავარი მსვლელის მალხას ჭეიშვილთან ერთად მოძღვრავს გუნდს. მინდა უპირატესად მადლობა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და მოდი დავიწყოთ აი ამ სტრატეგიული კუთხით. 2016 წელს დაარსდა და ბატონ ირაკლი, ინიციატორი ბრძანდებოდი თქვენ და მოახერხეთ აი ამ 6 რაიონისთან ერთსაც აღნიშნავ, რომ ეს რაიონები უშუალოდ, რომელიც ამ რეგიონში შედის, დიდი სპორტული იმით არ არის რა, სამწუხაროდ იცით, აქ სათამაშო სახეობები, ეხა რო თქვა და ფეხბურთი, კალათბურთი, თქვა ხელბურთი, არა, ნუ აი ამით სულდგმულობს რეგიონი და ისიც თქვენ დაუდეთ, ხო? ეხა მე ეხა ჩვენ ბავშვობაში რო იყო, ეხა ქალაქებს არ ვიტყვი რა, გამოდიოდე საქართველოს ჩემპიონატის მეორე ლიგებში, სულ ბოლო ადგილებზე იყვნე, ხო? ნუ ერთი ცოტა ბორჯომა რაღაცა გაიმართხალა, კი ბატონო, თორი, მაშინ რაღაც თორი, დანარჩეს არ ვიტყვი, ოღონდ სამნიშნო ციფრები რო ფიქსირდებოდა რამის, ხო? ეხლა რატო ვამბობ, რომ თქვენ დაუდეთ იმას საფუძველი, რომ ზუსტად სათამაშო სახეობის მხრივ და მით უფრო კიდეთ ხას უსვამ. აი სწორედ იმ მოსახლეობის, იმ ეროვნების წარმომადგენლების, რომლებიც ჩვენი მოქალაქეები, ქვეყნის მოქალაქეები არიან, მათი ინტეგრირების საკითხი აი ამ კლუბს უნდა ეთამაშა და აი ახლა თქვენ გვეთყვით უშუალოდ ამ როლთან დაკავშირებით. მოკლედ აი რას წარმოადგენს ტაო? ტაო, რომელიც ხო ჩუქს, ხო, ეს არ მითქობს, 6 აღნიშნე და ის უშუალოდ დაფუძნებულია ულამაზესი თავისი ბაზი და სათამაშო არენით. აი სულ რა თამაში და რაგბი არ გიყვარდეს კაც, მარტო ის ადგილი რო ნახო, აი სათამაშობს თვითონ ტაო ასპინძაში, ხო, მერწმუნე თიკიდან წამოსვლა ნამდვილად აღარ მოგინდებათ ადამიანს. ეპატიჟებით სოყელას. დიდი მადლობა დღევანდელი დღე მინდა მიულოცოს სოყელას და ჩვენ ქვეყანას, რა ვიცი, იღბალი და მშვიდობა არ მოიშალოს. მეთვა ძოცხლით ყველაფერი მართალი ბძანეთ, ერთი რამე უნდა თქვა, გამოჩენილი მორაგბე არ ყოფილვარ ნამდვილად. Ну მოგრძალება უხდება მოგრძალება პროფესიონალის, მოგრძალება პროფესიონალისთვისება. შემდეგ რა შეიძლება იცით რა, ნახეთ აი სათამაშო სახეობები რთულია, ეხა ბევრჯერ მიფიქრია, ნახეთ ჩვენ შეიძლება კვადრატული კილომეტრებით ერთ-ერთი პატარა ქვეყანა ვართ მსოფლიოში, მაგრამ სიმაღლით შეიძლება ერთი, რა ვიცი მე, ნეპალის მერე შეიძლება ყველაზე მაღალი ქვეყანა ვიყოთ. ამიტომ ჩვენ თუ მთას არ მივხედავთ, მე არ ვალაპარაკობ მარტო რაგბიზე. დი. მე საერთოდ სპორტზე ვხედავ.
ეს რა თქმა უნდა მეტი ფინანსებია საჭირო მაგისთვის, რომ მეტი ხარჯი არის გასაწევი, მაგრამ მერე მთის გარეშე არაფერი არ გამოგვივა. Da, ეს ერთ-ერთი მხარეა, ეგეთი ზუსტად მთიანი რეგიონია, თავსეკუთნის და აქედან გამომდინარე, ამიტომაც ჭირს განსაკუთრებულად სათამაშო სახეობები და ძალიან ჭირს მაგალითად იგივე, ახლა ამ წუთას, მაგალითად ტაო ვერ ვარჯიშობს თავისუფლურ ბაზაზე, მართლა ულამაზესია ჩვენს სიბერის ნავსადგურზე. ეხა მაგოდი, სადაც 9.5 მეტრი მინიმუმ თუ 1.5 არა, უკვე გაიჩინება. ეს კარგი თოლიცა, მაგრამ ყინვებია რა თავარია და უკვე მოედანზე ვეღარ გავდივართ. ამიტომ მთელი ზამთრის სეზონი, ეს პერიოდი გვიწევს უკვე ამ თბილისში. და ბატონო ლიუკას, რომ დახურული სივრცე არ გვაქვს დარბაზის სახით, აი არა. აი ეს უკვე ერთი რეგიონისთვის უდესი პრობლემა, ხო? კი, საერთოდაც რეგიონში ეს წარმოიდგინეთ თქვენ სტანდარტული მოედანი. Sada ce le barag mi-i tamoșo da mi-i da gine gneba pekburti, ra, ești ade în tiari, as mi-i zis, baza trebuie să trebuie, ta-i romeli scoela, tkva, tkva, criteriu, mi-i zda, tkva, mi-i zis, sau, ras, ce ne bam, sporti sa heobas. Da, tari, kit, hua, rogor, da, ce ui kmenit, tu, rogor, ara, ai, modi, ara, rogor, ce ui kmenit, da, maze, modi, dros, nu, da, ugar, da, da, ugar, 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 da, პროექტმა რამდენად გაამართლა რაგაგები და თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ ამ 8 წლის მანძილზე, 8 წლის წინ რაც ქონდა დასაგული მიზანი და დღეს რამ მდგომარეობაში ისე დაგასრებთ და მსმენელს ვაუწყებ, ვინც არ არის ჩახედული სარაგბო ცხოვრებაში, რომ გუნს 2 წლის წინ ეს იყო აი უდეს ტრაგედია და ბოდიშს მოგიხდით, რომ მართლაც ეს არის ღიაჭრილობა თქვენ ცხოვრების ბოლომდე და უნებლიეთ, აი გადმო, აი ამას ითქვიან სპორტულ ენაზე, რამის გუნდმა ძალი წააგო, ფხალებში გაგებით რა. ანუ წააგეს თამაში დიდაჩი არ არიან, იმიტომ რომ იმ თამაშის არ მოგება უფრო რთული იყო ვიდრე მოგება, ხო? Ну, რაღაცა ესეთი რა მოხდა. ეხლა გნახლდება სულ მალე თვის მიწურულს და გუნდი არის ზამთრის ჩემპიონი და გუნდმა პირველი წრე დაამთავრა პირველ ადგილზე. Ანუ ეს უკვე ეს ციფრები და მაჩვენებლები თავისთავად მეტყველებს თუ რაოდენ წარმატებულია გუნდი და რამდენად ნაყოფიერი წუთნა მუშაობა და გუნდის თამაშის ხარისხი, მაგრამ ეხლა მოდით აი ბატონო ამას დაუბრუნდეთ. თვითონ ეხლა იმიტომ რომ ეს რაიონი, ხო? ეხლა რა შვებიან ეს გამგებლები, ვიცეები, გამგებლები არა მე ჩვენ დასაბედნიეროთ, ანუ წარმატება შეიძლება ჩაითვალოს, რომ მთელი ვერტიკალი ყავს ჩვენ, ყავს ბელიგიის გუნდი, რომელიც აგრეთვე თავის ქვეჯგუფში ყველა თამაში მოიგო, ეგეც ჩვენ ისტორიაში პირველი შემთხვევა არის. კი, პირველი და მოხდა ოქროს ჯგუფში. ოქროს ჯგუფში მოხდა სასწაული ამასლა. 100%-იანი შედეგით. Da, აი იქ კი, ეხლა მოგეხსენებათ, ეხლა პროფესიონალური სპორტია, ეხლა დიდ გუნდში იქაური ბიჭების თამაშობენ, მაგრამ მთელი საქართველოსა და უცხოელების ყავს კიდე გუნდში. Მაგრამ რაც შეეხება ბელიგას, კი 100% იქაურია. Da, იქ უკვე უმცირესობის წარმომადგენელიც, ასე ვთქვათ, შემადგენლობაში არის, რომელიც ყველა თამაშს თამაშობს. Ხო, მშვენიერია. Რომელიც უკვე თავის რაიონში, ახალქალაქში ბავშვთა გუნდს ავარჯიშებს და ასე შემდეგ პროფესიულად. აი ეს არის დიდი წარმატება. Და ბატონო რეგლი, 6-ვე რაიონიდან მოხდნენ მოთამაშეები, თუ არა, აი ნინოწმინდაში მოვიკოჭლებთ, აი ეს არის მართლა ჩემი ერთი სერიოზული რომ უბრალოდ ვერ წვდები და კლიმატური პირობები კიდე ნინოწმინდაში კიდე ყველაზე კიდე უფრო მძიმე. ეხლა წარმოიდგინეთ, ჩაკეტილია საერთოდ ეხლა ნინოწმინდის გზა მაგალითად რა. და დანარჩენები აი ადიგენიდან მოვლებული, ბორჯომი დამთავრებული ყველა. ადიგენი ძალიან აქტიურია, ბორჯომის ბავშვთა რაგბიში ძალიან აქტიურია, ძალიან კარგად მუშაობენ ორივე მწვნელები, ახალციხე. ახალციხეში კონტინგენტი წესი, ნუ თავისთავად. ხო. აქედან გამომდინარე კი ბატონო, და ეს ახალქალაქშიც მინდა გითხრა, თუ ბავშვთა გუნდები ანუ მთლიანად არის წარმოდგენილი. აი ეს არის წარმატება ჩვენ. ის დიდი 10-ის ეხა მოგეხსენებათ, სანდრო 13 წელი საფრანგეთში თამაშობდა, საქართველოს ნაკრებში თამაშობდა. მე მართლა ეხლა რაღაც ოფიციალური პირი ვიყავი რაგბის კარიერაში. მალხაზი ცუნცულა იყო ნაკრების მწვრთნელი და ბორჯალოსთან და დამრიგებელი იყო ერთი ხანობა, ის დიდი სამეული, ხო? პაშასთან და რა თქმა უნდა, კი, ბანასთან, ბატასთან და პაშასთან. კი, რა თქმა უნდა, ანუ დიდაჩი ასულა ჩვენთვის, აი ამ ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ პრაგმატული გათვლა.
dară ისე ხა ჩვენ რო ხა დღეს რატომღაც ხა მჭირდებოდეს მე რაღაცა ჩემთვის ან სანდროს რაღაც წარმატებები სულ რა თქმა უნდა ბიჭებს ესჭირდებათ მაგრამ პრაგმატულად დიდად შეასრულა ჩვენ მოგვცემს იმ ყველა ბენეფიტებს რომელიც მოგიხსენებათ ჩემზე კარგად თქვენ ეგ არის ლაივში რაგბის ყურება ეს არის დაფინანსება ეს არის სხვანაირი ყურადღება და ეს არის ზუსტად ის რასაც თამაშ-თამაშით რაგბის თამაშით ახალგაზრდებს დავანახებთ რომ ის სადაც ისინი ცხოვრობენ ეს არის მაგარი ადგილი და ეს არის პერსპექტიული ადგილი და არა გაქცევა თბილისში ან ევროპაში სადღაც არ მიყვარს ეს სიტყვა ბანდერიერგლი კერა ნამდვილი სერიოზული უკვე ფუნდამენტური კერა თქვენ და სანდრომ შექმენით და აი მაინც ვიხმარ ამ სიტყვას მოლოდინი დიდაჩი ასვლის შემთხვევაში ნამდვილი ბუმი შეიძლება დაიწყოს ხო ნამდვილი ბუმი შეიძლება დაიწყოს თავისთავად კი კი რაც ავტომატურად ვირუსულად გავრცელდება ყველა რაიონზე ჩემს მიერ ჩამოდული რაიონში და ეს არ ნიშნავს რომ თუკი დღეს კერა კი ბატონო მთავარი კერა ამ დება ის არის ასპინძაში ეს არ ნიშნავს რომ სხვა რომელიმე რაიონი არა აქ იქნება დამოზარდების დაინტერესება ზრდა აი სპინასები რა ისე სხვა შორის ციფრს არ კითხავთ რა თქმა უნდა და აი უშუალოდ ახლა კალენდარული წელი დაიწყო და ბიუჯეტთან დაკავშირებით საერთოდ როგორი სიტუაციაა ის როგორი რაღაცა არის ხო ეგ მან უნდა აუცილებლად უნდა აღნიშნო და თუ გეგმავს თვითონ თუ არის გუნდის ხელმძღვანელობიდან აი მე ამ 6 რაიონის გამგებლებს გულისხმობ გამგებლებს მზადყოფნა იმის და სურვილი რომ გუნდი გადავიდეს დიდაჩში მოგახსენებთ რა თქმა უნდა იცით რა პრინციპში არა სპორტული ეს მომენტი არის რომ აი რაღაცა კონკრეტულად დაგეგმო მოთხოვო დაგეგმო რა თქმა უნდა დაგეგმო და რა თქმა უნდა ჩვენ ნებისმიერი სხვა შედეგი ეხლა წარუმატებლობას შეიძლება გარდა იმისა რომ დიდად შევიდეთ ნებისმიერი ეს ჩვენ განცხადებული საგვაქვს და ეს დაგეგმეთ კიდევაც მინდა გითხრათ რომ პრეცედენტი დღეს ეხლა ის 6 რაიონი აი ჩაუხედავი ადამიანისთვის რო იცოდეთ ანუ ეს არის პროექტია ფაქტობრივად ეს არ არის უბრალოდ გუნდი აგერდიდაში გასვლას გეკმავს იქ ბავში ეს არის პროექტი სადაც ერთ სულ არის 6 მუნიციპალიტეტი და მინდა გითხრათ რომ დღესდღეობით მე მეადვილება ამ 6 მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებთან ურთიერთობა და თვითონ გუბერნიის წარმომადგენლებთან განწყობა შეერთეთ კეთილგანწყობილია ხო აი ობიექტურად ხო კი ობიექტურად ეხა მე ხო არც არის ჩემი საქმე არც ვარ ბოლომდე ჩახედული იმდენი პრობლემაა ალბათ სხვა პრობლემა იმ რეგიონში მაგრამ როცა კი მე რაღაცა მithოვი ამათთან შეხვედრა ყოველთვის არის მზაობა მოსმენის და ყოველთვის არის მცდელობა მაქსიმალურად დაგეხმარო ხა ფული საკმარისი არის არა ის არ კი ბატონო რა ეგრეა მაგრამ რეალურად მე მინდა გითხრათ რომ დღესდღეობით არის მაგხრივ, არის ყველაფერი, ესე ვთქვათ, გამჭვირვალე, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აბსოლუტურად ყველაფერი გამჭვირვალეა. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მიესალმებიან ესენიც ჩვენ მაგალითად დავდივართ და ყველა რაიონში, ამ 6 რაიონში ვატარებთ რაღაცა, ვთქვათ, რაღაცა შედეგებზე ორიენტირებულია მომავალ გეგმებზე და მუნიციპალიტეტები იკრიბება მთელი ხელმძღვანელობით და ყველა ყურადღებით გვისმენს ხოლმე. ამ ხრივ მართლა არა გვაქვს არაფერი სასაყვედურო. სანდრო, ესე იგი, აი, როგორც ბატონი ერგლი აღნიშნა და ამას, რომ 13 წლის მანძილზე საკმაოდ ნაყოფიერად მოღვაწეობდა ერთ-ერთი მსოფლიო რაგბის ისეთ მეკაში და ჩვენი ქართველებისთვის. ეხლა იყო საფრანგეთის ელჩი. და ეს სიურპრიზი იყო, უცებ ხა საერთ რაგბიზე რა ჩვენ შეზღუდვის ქონეების ცენტრი გვაქვს. კი, ვიცი ეს და ამაზე ძალიან დიდი პრობლემები და ამ საკითხზე იყო ჩასული და უცებ დახვდა რაგბი იქა. რაგბი დახვდა საფრანგეთის ელჩია, თავისთავად კალბატონია და ამ დროს ეს დეკემბერში ხდება? დეკემბერი იყო, ხო, დეკემბერი იყო. და ამ დროს აბსოლუტურად წვიდა ფრანგული ლაპარაკება. ასპინძაში ერთ-ერთი ეგ იყო სანდრო ესე. სანდრო, შემოგელვით, როგორ იცით, არა, ეს ბანალურ შეკითხვას არ დაგისვათ, როგორ შეერწყეთ ეს უკვე მეტყველებს თქვენ საკმაოდ ნაყოფიერ მუშაობაზე უშუალოდ რეგიონში და აი ისიც რა მინდა გითხოთ, ცოტა ნახევრად ხუმრობით, ნახევრად სერიოზულად, რა თქმა უნდა. თუ არის დაფასებული ამ ბაკურიანში ან სამე რაიმე პატარა ის თუ იქნა თუ არ ჯერ ასე არ ვართ სანამ დიდაც არ მოიმოვით რატო ეხა ერთ ოთახიანი მინდა არა ისე რატო არ მივეჩვიოთ რომ ადამიანებს დაუბაზო შრომა არა არა ალალა თუ ამბობ კი ალალა მე არ შეიძლება ეს ხუმრობა ეგ ტიპოს და არა ჩვენთვის მნიშვნელოვანი რაც არის პირველში მოგესალმები და იცოცხლე
შობა ახალწელს გილოცავს მრავალს და ბედნიერ და სიკეთემიც ჩვენს ქვეყანას და სამშობლოს. მოკლედ, რა შეეხება აი ეს ხუმრობა, ჩვენთვის ყველაზე დიდი დაფასება ის არის, რომ აი ეს დიდი საქმე გაკეთდა, რასაც ქვია რაგბი ამ სამსაჯავახეთში და მივიწევი წინ. კაი შედეგები არის ახლა, არის შემთხვევით არა, უზარმაზარი შრომა არის ჩადებული ამაში, ნულიდან დავიწყეთ, მინუსებიდან დავიწყეთ ყველაფრის კეთება. კი, 2018 წელს პირველი წარმატება ჩვენ მაშინ მოედანზე მზადდეო და რეგიონული ლიგა მოიგე და მაშინ ეს იყო უკვე რაღაც რამის სენსაცია და ხო წარმოგიდგენი რა არის ისიც მესამე დივიზიონზე ესაა საქართველოს ჩემპიონი ყოჩებთან ერთად რო თამაშობდი მაშინ რა წაუგებელი გუნდი საფრანგეთშიც მოკლედ მოკლედ ძალიან ისე საკმაოდ საინტერესო და ახლა ცუნცულა მალხაზისთან ქონდა საუბარი ახლა ცუნცულას ვიძახი იმიტომ რომ რაგბის სამყაროს ის ყველასთვის ასე იცნობენ ხო მას ასე იცნობენ ჩვენი უფროსი მეგობარია და აი გამოგიტყდებით და ახლა საქართველოს ნაკრების მწვრთნელი მეც ასეა თუ ისეა რაღაც რო იტყვია ნაფაფხურები და უთხარი მე ცუნცულას რომ აი ჩვენ თუ იმას მივახციეთ იმიტომ რომ მეორე ლიგაში მართლა მინუსიდან დავიწყეთ რა ამ ყოველ საქმის კეთება ეს თუ ჩვენ გამოგვივი და ყველაზე დიდი მიღწევა ის იქნება მეთქი რა იმიტომ რომ მართლა აი არანორმალური შრომა ჩავდეთ იმ ორი წლის განმავლობაში რომ პირველ ლიგაში გუნდი ამოგვეყვანა რა ადგილობრივით ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ადგილობრივი რესურსით აი 90% ადგილობრივი რესურსი იყო უბრალოდ მე ცოტა მიმოიფანტნენ ბიჭები ну, именно რაღაც მოთხოვნებიც გაიზარდა, რაღაც კონკურენციაც გაჩნდა და ну ეს ბუნებრივი პროცესია. რა თქმა უნდა, именно რომ სხვა კლუბებში გადაბარდნენ, რა მარტო ის კი არ არის უბრალოდ რომ წავიდნენ და არა, ანუ წავიდნენ პოზიტიური კუთხით, პოზიტიური კუთხით, რა თქმა უნდა. განვითარების ხრივ. პოზიტიური კუთხით. აი, ეს კარგი რაღაც აღნიშნე ხა შეხო. ხო, პოზიტიური კუთხით მოკლედ და ну სერიოზული შრომა მოკლედ, სერიოზული ენერგია არის ჩადებული ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, ახლა ირაკლი და პირველი ტელეს რასაც ქვია კომუნიკაცია მქონდა ცუნცულასთან და ამირეკა სანდრო თუ წამოხვალ იმიტომ რომ ჩემ და სამარცხინოდ გვიტყვი რომ ნამყოფიც არ ვიყავი სამსხეჯავახეთში რა პირველად ჩავედი და აი იმ დღიდან აგერ კი გავიდა მერვე წელიწადი მიდის და ვიბრძვით იმისთვის რომ რაღაც უფრო მაღლა და მაღლა წავიდე და რეგიონისთვის მნიშვნელოვანი ეს პროექტი რომ საბოლოო ჯამში რაღაც ერთგვარი გვირგვინი რომ დაედგას დიდი ათის სახით რა. რამდენად გამოგვიოა ერთი ახლა, მაგრამ ნუ ჩვენ ახლა მონდომებას არ ვაკლებთ ამას ყველაფერს რა. იმიტომ რომ უზარმაზარი კონკურენცია პირველ ლიგაშიც საკმაოდ საინტერესო არის, არანაკლები დიდაცზე, იმიტომ არა რომ უბრალოდ პირველ ლიგაში ვარ ჩვენ, ობიექტურად ესე არის. ძალიან საინტერესო ჩემპიონატი არის და წელს ფაბდით განსაკუთრებით, სადაც პირველი შემთხვევა რო ფაქტიურად აი ესეთი გამოკვეთილი აუტსაიდერის გამოკვეთილი ლიდერის გარეში არის, არის ხრილში სერიოზული სიმჭიდროვე, იქ პლეიაუტს და იმ პლეიოფს შორის სხვაობა ერთი მოგების მიჯნაზეა, ანუ ერთი მოგები შეიძლება პლეიოფში მოხვდე და ერთი მარცხი შეიძლება პლეიაუტში და დარჩენაზე მოგიწიოს, ანუ მე აი ასეთი გამძაფრებული კონკურენცია გამობრძმედილი მაპატიეთ ქერაბზანეთ უკვე რამდენმა დიდი ათის ყოფილმა გუნდმა მოიყარა თავი, ხო, სადაც აი თქვენ აი ყოჩები რო ახსენეთ, ყოჩებს კი არა, ეხა დიდი ათის რამდენი გუნდია, ხო? და პლუს ხა ქვეყნის ადგზე ჩემპიონი ხო? მიხაილოვიჩიც აგვცადდება. ხო, მაინც და მაინც თქვენ ის ერთადერთი მარცხი ხო ლოკომოტივს? ქვეყნი ხა ყოდა. არასდროს აიღო რა შეიძლება თამაში მიგუნდება მაშინ და ყოველთვის პასუხისგებლობა ჩვენ ვიღებთ ძველები ჩვენ თავზე რაღაც დონეზე ჩვენც მოვდუნდით რა ალბათ რა ობიექტურად ვიძახი ამას და ჩვენი დიდი მინუსი არის ეს რა იმიტომ რომ ეს ისეთი სიტუაცია, სადაც მოდუნების საშუალება საკუთარ თავს არ უნდა მისცე და რა თქმა უნდა მე მოთამაშეებსაც რა. მოკლედ, ნუ არა უშავს რა ის არა სპორტული იღბალის იყო, თორე ის რაც მითხრეს მაპატიე ჩონია მის გარდასახვა რითიც მოიგო ლოკომოტივმა ისეთი პოზიციიდან გაიტანა თავის დროზე ვილკისოს და კემპიზის ვერ გაკონდა მე მგონი რაღაც ხონო აშკარად რო იტყვიან მათი დღე იყო რა ჩვენი შეცდომები ხო ჩვენი შეცდომა იყო რა და პირველ რიგში ბიჭებს არასდროს არ ვადანაშაულებ არაფერში ჩვენ პასუხისგებლობა წარმატება ამასაც ვიტყვი რომ ყველას ერთად გვეწერება რომ იტყვიან წარმატება მაგრამ წარუმატებლობად ცალსახად მაინც ჩვენს თავზე ვიღებთ და ამ პასუხისგებლობას არც არასდროს არ გაურბივართ რა და სანდრო ბოდიში ხო ლეგენდარულ ბორჯგალოსანზე მინდა გითხოთ რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბოლო წლებში ტაოს ესედან გოშაზეა საუბარი გოშა შკინიზე ამჟამად გოშა ჩამოშორდა მთლიანად გუნს თუ კიდევ რაღაც დოზით გოშა ჩვენთან არის იმიტომ რომ აღარ ისმის ხრიდი არა იმიტომ რომ მოედანზე რო იყო თამაშობდა მაინც ხალ ცალსახად მაინც თამაშობდა რომელია უკვე 40 წელს გათაცილებულს მეგობრებო 5 და 6 წელი და
კონდა ყოველ მეორე თამაში რა არა სიმართლე გითხრათ ყველა რო იყვია ბებე მორაგბეს დიდ პატივს ავცემდა რა მასა ეს რეაქტიული თან ისე კი არა ვიღაცა არა დღესაც ფორმაში არის დღესაც ახლა ვარჯიშიდან მოდივართ აქტიურად არის ჩართული მაშინ უის ბოლო ტრავმები მხარმა შეაწუხა და თორე ისე ვირბენდა კიდე იმდენ ხო დამიჯერეთ ბარი ორა ხაზაზე უფრო კარგად დაგისკიარა და უფრო ნაყოფიერია ეს რაღაც საოცარი ფენომენია ფიზიკის მწვლელი ოფიცერი ფიზიკის მწვლელია აი რა გითხრათ რა მე მაინც აი როგორ აი შერკინებაზე ვმუშაობ ძირითადად რა შერკინებასთან დანარჩენი აი თავი რო იტყვიან თავიდან ბოლომდე თითქმის გოშას ხელში არის ყველა აქვე ბადონ ერეგლი რო ძანა ეს ბავშვების გუნთან დაკავშირებით მართლა არ შეიძლება არ კითხო წამით გადაუხვევ თქვენს გიხდებათ უშუალოდ თქვენს გოშას ანუ თუ სხვა სტაფით არის და არა ჩვენი მოთამაშეები არიან ყოფილი მოთამაშეები ყოფილს არ ვიტყვი რა პირველი ხაზით და ნუ ჩვენი ბიჭები არიან ვინც წუხნე თქვენი აზრილები ასე ვთქვათ კი ვინც იქაურე ხო გუჯა ხარშილაძე მოდი ვთქვათ მაინც გაუხარდებათ ბიჭებს რო ყურაში კი რა თქმა უნდა საზაბურძენიძე არის ლევან ბუცხრიკიძე არის კიდე ხო არ გამომჩავა ეს ყველა ადგილობრივია რა მოთამაშეები ა მოთამაშეები ეს მარტო ადგილებზე ჩამოთვალა ხო ხო კიდე კილაძე არის გიორგი და ის კიკაბიძე და ისა კიდე ბოშენერი ანუ ბიჭებმა თავის სული დატოვეს რა და აგრძელებდნენ ეხა გეტყვით რაღაცას ნახეთ ბაბი მე მგონი ეთერში ხშენობით რომ ვილაპარაკოთ არა როგორ გეკეთეთ ზანეთ არა როგორ გეკეთეთ არა ეს მე ვიხსნა არა მე ვიცავ სპენელის სპენელის არ თქვენ ზანეთ ის სასკოლო პროგრამა რომელიც არსოს არსებობს get into rugby ერთ-ერთი თუ ყველაზე წარმატებული არა მოხდა სამცხე-ჯავახეთში და ეს არის ზუსტად აი ამ პროექტის დამსახურება რომ ის ბიჭები ვინც რაღაცა ზოგი ტრავმის გამო ზოგი ოჯახური პირობების გამო ჩამოშორდნენ გუნდში ან ზოგი შეიძლება შემადგენლობაში პირდაპირ მნიშვნელობით ვერ მოხდა ეხლა მოთხოვნა მაგრამ სამაგეროდ იმ წვნელეს და მწვნელობენ დღეს ეს არის ზუსტად ამ დიდი წარმატების ერთ-ერთი შემადგენელი ამ პროექტის შემადგენელი ნაწილი და ეს ბიჭები მართლა ვინმე არ გამოგჩეს არიან ძალიან მაგრად მუშაობენ მოდით ესე ვთქვათ ახალციხის რაიონში ბორჯომის რაიონში ადიგენის რაიონში ასპინძაში თვითონ და ახალქალაქშიც მინდა გითხრათ ეხლა იქ უკვე აი იქაც კი ყავს უკვე მოთამაშე აი რაიონებზე მინდა გითხოთ რა ბადონ ვირაგლი მოდი იცი და არ დავკონკრეტები რომ ეხლა ვიღაცა ცოტა ხინჯად არ მოხდეს მაინც მაგრამ არის რა ერთი კონკრეტული რაიონია სადაც მეუბნებიან ეს ყველაზე ერთ-ერთი ულამაზესი რაღაც აი საგურორტო ერთ-ერთი მართლა ვერტიკალია ქვეყნის ერთ-ერთი უბრალოდ ფიზიკურად მიწა არ არის რომ სტადიონი გაგეთეს სხვა რაიონებში რა ხდება ანუ საათ აი საათ აი ამ ხრივ სტადიონების ხრივ მე მაინტერესებს აი სტრატეგიულად ნახეთ როგორი რაღაც არის არ ვიცი შეიძლება დაიწყოს წელს არ ვიცი ხა სულ არის მაგაზე ლაპარაკი და მე მაქვს ეს ერთი ნატორა ასე ვთქვათ რომელიც არის ახალციხის ცენტრალური სტადიონი საფჭოეთის დროინდელი კი კი აი სადაც უშუალ მეცხეთი სადაც თამაშობდა კი ბატონო სადაც თამაშობდა სადაც ჩვენ მეორე ლიგაში თამაშობდით ჩვენ მეორე ლიგაში აღარ მოგწეს უბრალოდ და მინდა გითხრათ იდეურად ეხა ჩვენ რო პლეიოფს ვეთამაშებოდი დევებს ფორსტები 4-5000 კაცი მოვიდა უსაზიზღეს ამინჩი საყურებლად 5000 კაცი იმაზე რამის მერთო იმაზე ფრანჩიზაზე ვერ მოყავს და 5000 სერიოზული დასება ხო სანამ ეს შემოდოდი სპორტის განვითარებაზე ლაპარაკობთ ძლიოსნების ხო არის მექა არის სამცხე ახალციხეში ხა დღესაც ახლა იქ ისეთი ზილბიჩტეინი მაგალითად რომელიც ხა სოფლიო დონის ძლიოსანი იყო ხა ძლიოსნობის მხრივ კენიელებს ეძახიან კიდე ესე ხუმრობით იქაურებს და მიკროკლიმატი ისეთი ამიტომ ის სტადიონი რო გაკეთეს ცენტრალური სტადიონი სადაც ითამაშებს თქვათ ტაო მითუმეტეს თუ ბაბდი და ახლა აბსოლუტურად უქმია ანუ იმდენად არის ეს რომ საერთოდ არც ხელი შევლა არა ფეხბურთის გუნდი თამაშობს საფოს დაბლავს ის და გითხრათ ხარ ხო მაგრამ პირობები არ არის ანუ იქ ვერ დაიცავ პირველ რიგში რატო თქვათ კომისია იყო ჩასული რაგბის კავშირიდან ჩამოსული და ნუ ეხა ის დასკვნა რომელიც დადეს არის რომ ერთ-ერთი არის საშროება იქ ახლოს არის ბეტონები ასე შემდეგ გასახდელი არ ვარდგა და ასე შემდეგ რა ანუ უსაფრთხოების ნორმები არ მთლიანად მოშლილი მაგრამ საერთოდ მაგის რეაბილიტაცია რაზეც არის ლაპარაკი ეს თუ გაკეთდება დამერწმუნეთ რაგბი კი არა სხვანაირად მო იქნება კიდე სამცხეს რაგბი. მაშინ აქვე გითხრათ ბანო ირაკლი, მერთმაქნას და ასე გაგზელდეს და გუნდი ჩვენ გაზაფხულზე ვიხილოთ დიდაჩი
უშუალოდ ასპინძის სარაგბო არენას დიდაჩი სათამაშო დაჭირდება ხელშევლება, აი ამჟამინდელი მდგომარეობა ვიცი რომ მოქმედებულები თავისუფლად გვაზლებს პირველ ლიგის საშინაო. არა, პრინციპულად ყველაფერობას ვიცავთ ჩვენ, უბრალოდ მათ განათების ანძები არ იძლევა თამაშის უფლებას, ვარჯიშის უფლებას იძლევა თავის დროზევე, როცა შენდებოდა ბაზა. არა, ეს არის უფრო ბინდბუნზე უკვე, საღამოს და ბინდბუნზე, ხო? თორე დღის სინათლეზე ხარ. კი, რა თქმა უნდა. იქ სადაც არ ჭირდებათ განათების გამოყენება, არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. თავისი ტრიბუნებით ყველაფერი, ნუ მოედნის საფარი იდეალურია, აი ხასხასა რაღაც ჩვენიერი. უნებთან ბუნებრივ საფასეზე. ტრიბუნები დღესდღეობით 500 მაყურებელზე არის გათვლილი და ნუ რაც არის არის და მე ამასობაში ახალციხესაც საშუალება და მე მოვა 5000. სანდრო, აი ეს ზოგადად რო ავხსნათ ხო, მეთანხმებით, ეხა დიდის დაიწყო. ნუ ეხა ეს თალკე თემაა და ამის გაშლას ნამდვილად არ ვაპირებ, ამის ავკარგიანობას, მაგრამ ფაქტია რომ ამავდროულად თქვენ ხართ, ნუ თქვენ ხემძღონელები და ბუნებრივი გუნდი, ერთგვარი პიონერები აბორიგენების დიდი ნაკადის საქართველოში პოსხოვების. ეხა მე ბოდიში ენას არ მოვიტეხ, ხო ის სხვათაშორის ის ვიცხავდა. არა არა არა, მე გეტყვით, არ მოვიდი. აი ოღონდ მარტო გვარებს ვიტყვი, იმიტომ რომ სახელი არ მომთხოვოთ, სახელები ძვირფასობა გორო, ეს უკვე ჩემი მას აღებატება. კი, ბოგიდრაუ, ვისეიკალო, ნასოკიტაბუა, ლადინივასა, ვიტაუ, აი ეს გახლავთ, ხო? ვიტაუს გვარია, ხო? ესე იგი დღეს ხუთნი არიან, ხო? ხო, სწორ. აი ესე იგი ზუსტად კი, ხო, ის გული რო თქვენ დაგხსნათ, ანუ ირაკლი, ის თავი ვიცი ხო, ეს საფრანგეთი ჩია, ხო? ის დაში წავიდა პროდეურში თამაშობს. პროდეურში. კი, კი, საკმაო წარმატებულად, ნუ ძალიან ალღოიანი და მათმა ამბიჭების ჩამოყვანა მარტო ჩვენ ახლა სხვა გუნდებშიც არის ახლა, გამიგეთ? თავისებური ხიბლი. ესე ჩვენ შევქმნით. კი, არა, მესმის. რო იყვია ხო, ნუ ახლა პირველი ლიგა, პირველი მერცლები ჩვენ. აი მაბადია, რა ცოტა ისეთი გულუბყვილო შეკითხვა. აი უცებ წარმოიდგინოთ, თუ თქვათ ეს ხალხი არ ყავს. ჩვენი ადგილობრივი რესურსი და აი თუ სპორტულ კუთხით, ანუ შედეგების მხრივ წავალთ. სანდრო, შევძლებდი თქვათ ლიდერის როლში ყოფნას? ობიექტურად რო თქვათ, ცოტა გაგვიჭirdებოდა რა, მოდი ახლა არ შეიძლება რომ ამბიჭებსაც ის თავისი ღვაწლი რო დაუკარგო. არა, არ უკარგა, უბრალოდ მე აი საერთო მოცემულობა მინდა. ობიექტურად ესე არის რა, იმიტომ რომ სადაც რომელ კლუბებში ესენი ჩამოვიდნენ და ჩვენ უპირველები ვიყავით, ნუ აი ფანტასტიკურად იმუშავეს. სიმართლე გითხრათ, ჩვენს და რო იტყვიან ეს ვიქ, ჩვენს რო იტყვიან პლუსებში წერება ის რო აა არაფერს არ ვიბრალებთ, მაგრამ უფრო განვითარდნენ ეს ბიჭები რა, იმიტომ რომ ეს თავისი უნარები რაც ჰქონდათ ბუნებრივად უფრო დაიხვეწნენ და თუნდაც ახლა იმ ჯუნიორზე ვიძახით, რომელიც პროდეორში წავიდა რა, ის სულ სხვა იყო რომ მოვიდა და სულ სხვა წავიდა ჩვენგან რა, აი ცალსა ხადრა და იქ კიდე ფანტასტიკურად მიყვება თავის ჩემპიონატს სადაც თამაშობს რა, და დანარჩენი კიდე ერთხელ ვიძახი ამ ბიჭების ჩვენ ჩემპიონატში ინტეგრირება, თავისებური რაღაცა იხიბლი სულ სხვა. აი თვითონ მაპატიებ თავარი კითხვა, თვითონ უშუალოდ ბიჭებს, ანუ ჩვენ ქართველ მორაგვეებზე თუ იქონია დადებითი, აი დადებითი როლი, აი უხეშად რო თქვა მათ გვერდით ყოფნის ჯაღაც თუ საუბრობს, იმიტომ რომ ბევრი შევს ამ კითხვას. ადამიანურადაც რა, ძალიან მეგობრულები არიან, არ არიან არანაირად კონფლიქტურები და სპორტულ კომპონენტზე ხო ნუ ცალსახად შეგვიძლია ვთქვა რომ უფრო ლაღი რაგბი, უფრო აი რო იტყვიან ისეთი მართლა საინტერესოა და სანახაობრივად კარგი არის რა ეს ბიჭები რო თამაშობენ და ჩვენები ცდილობენ უკვე რა რომ აი რაღაცნაირად ეს თავის თავზეც რო გადმოიტანონ და ის ტექნიკა ის უნარები რაც მათ აქვთ კარგია მოკლედ რა მის თქმა მინდა რა არანაირად რო ვთქვა რომ რაღაცა ამას ნეგატიური აქვს მარტო მხოლოდ ან მხოლოდ პოზიტიური არის ნამდვილად მხოლოდ ან მხოლოდ პოზიტიური იყო ნამდვილად ხა ნუ იგივე ამ ჯუნიორს ეხლა მისტერის მთელი გუნდი, ანუ ჩვენ სადღაც 4 წელი იქნება ხო ბანონ რეგლი, რაც მათი სამსახურს იყენებ დაახლოებით, ხო? 4 წელი არა, აი 3 წლის უკან ხო, ყაზბეგი აი თამაში, აი მაგ აი მაგ ჩამოვიყვანეთ და ანუ გაგვიმართლა და 3-ნი ჩამოვიყვანეთ, ერთი უბრალოდ ისეთი მენტალური ნოსტალგია ქონდა და რაღაცა რა და გამე იჯდა ტელეფონში და ტიროდა და გაუშვით ის უკან რო კარგი მოთამაშე იყო ისა. ამაც ზუსტად ესა აქვს, ხო? კი, ეს ნოსტალგიური მომენტი ძალიან აქვს. და მინდა გითხრათ, რომ საქართველოსზე აქვს ნოსტალგია. აი ჯუნიორ დარეკავს ხოლმე და ცრემლი ბეღაპახუფით მოდის, ისევე და ტრება საქართველოს ხოლმე იმ საფრეგეთიდან. ამ დროს საფრეგეთში წავედ პროდორში. ის რატოს, ხო? რატოს. ხო.
ხო ჯუნიორი ქვი ხო ჯუნიორი ქვი ესე რა ხო მოკლედ ხო რა ჩვენ ძმებს ახლებს და არგა ესე იგი ამ თუ ნოსტალგიურ მომენტს არ ჩავთვლით ჩვენთან აი რაღაც თანაცხოვრების და შერცხმის სირთული არ ქონიათ ხო არა პრინციპში არა იცით რა ეხა პრინციპში ბევრი ვიცი რომ საერთოდ წესიერებით გამოირჩევიან ძალიან ისეთ საყვარელი ხალხი უკონფლიქტო არ მოდიან იმაში ეხა აბორიგენები რა ეხა ნუ მოდი ესე ვთქვა ჩვენაზე მეგობრებო ჩვენ პრობლემა არ ეგო იმიტომ რომ კიდე ერთხელ ხასუსა ჩემ მოგონილი არ ნამდვილად ქართულზე დიდი კაც ჩამია სოფლიოში არ არსებობს და ეხა ჩვენი კიდევ ასავლით კაც ჩამას ყველა სხვა და არც მაგის პრობლემა არ გვექნება ხო მაგრამ პრინციპი ლატახალ თემი ისტორიის გავალობაში მწერი რო არა ყავს და ერთადერთი მწერი მე მგონი ის ზვიგენი ყავთ მაგრამ მეტი არაფერი საშიში არ არის არა ხო ზვიგი მორჩა და თანას ესეთები არიან მე უხედავად თავისი აბსოლუტურად განსხვავებული კომპლექციის ეხა ყველა დიდებია ბუნებრივი ჯანი სხვანაირი აქვს ძალიან ნადვილად გებიან ფორმაში შედიან ძალიან ნადვილად ეს ყველაფერი და პლუს რასისტრაფეს ავითარებენ კურციკები კურციკები არიან რაღა დააყენი არბენინენ მარტო გუშინდელი თამაშები ავიღოთ ჩემპიონთა და რამდენი ფიჯელი თამაშობს და ის ფიჯელი არის ყველაზე მაგარი მოედაზე ახლა გუშინდელი თამაშები ავიღოთ აგერ და ხა რატომ უნდა ვიყოთ ჩვენ რატო არ უნდა მივბაძოთ იგივე საფრანგეთის ჩემპიონს ვთქვათ ხო არა თავი არა ეხლა თავი ბადონიელი სანდრო დამეთახმეთ ეს არ უნდა მოხდეს იმიტომ რომ ეს ყველა სახეობაში ძალიან მткиვნეულ ისეთ ბევრი არის ხოლმე თვითონ ისეთ მოთამაშე ჩობელი შემდგომ ისე საახლებლო წლების განაცხადებული ვიცი რა აი ამის გამო მე ვერ ვითარდები, მე მაკლდება სათამაშო პრაქტიკა, მე ვერ ხვდები ძირითადში და ასე შემდეგ. ეს ყველა სახეობაზე ვრცელდება, რომ თავარია, რომ აი ეს ვერტიკალი არ დაიჭირო. შე, აჯობე და მოხდი. არა, აჯობე. მესმის, მაგრამ არა, ნუ არა, რაგბი ვითარდება. პერსპექტიულ ახალგაზრდებზეა საუბარი, არა. არა, რო ვაჯობო, მაშინ ირაკლი ბატონო, თუ მოედანზე არ შემიშვი, ვერასოდეს ვერ ვაჯობო. კი, არა, ბუნებრივი. არა, ეგეც არის. დიახმო, შე არს, არანაირად ამის პრობლემა არა გვაქვს. ჩვენ მაინც დეფიციტი გვაქვს, მოდი ობიექტურად რო შევხედოთ სურათ, მთელი საქართველოს მასშტაბით, რაგბიზე რა. არ არის რა იმ რაოდენობით მოთამაშეები, რომ ჩვენ ქონდეს ისე. ჩვენ გულისხმობთ სათამაშო დონის ასაცებ კომპონენტებს. ისედაც აი თუნდაც ერთ ფიზიკურად რა მოთამაშეები, რის თქმა მინდა რომ რესურსი ადამიანის რესურსია საუბარი, იმიტომ რომ მთლიანად ასათვისებელი არის. ახლა ჩვენ აგერ 8 წლის უკან დავიწყეთ და ვიბრძვით, სერიოზული ბრძოლა აქვს ირაკლის ამაზე და ყველა ერთად მას ვეხმარებით, რომ რეგიონი რო წამოუწიოთ და სხვაგანაც რო გადავინაცვლოთ, იგივე პრობლემა არის. სერიოზული სამუშაო და საბრძოლი არის იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა იყოს ჩართული, იმიტომ რომ დაინტერესება დიდი არის მთელი ქვეყნის მასშტაბით და ასე რომ ის ჩვენ რასაც ვიძახით, რომ ვინმე გვეჩაგრება, არა. რეალურად ეს ობიექტურად რაღაცა გვაქვს რა დეფიციტი ადამიანური რესურსის რეალურად რაგბიში და ამიტომ ამ მიმართულებით სერიოზული სამუშაო და მუშაობთ ეს ბავშთა რაგბი და ჭაბუკები წამოწეული რომ რაც თქვით ჩვენ თავიდან რომ დავიწყეთ 90% ადგილობრივი იყო აბსოლუტურად მაგრამ მე უკვე იძულებული გავხდით ნაწილი წავიდა რაღაცა დავიმატეთ და მე იძულებულიც გავხდით როგორც ჩვენ და სხვა კლუბებიც რომ უცხოელებისთვის მოკლედ ამ შემთხვევაში ფიჯიდან რო ჩამოგვეყვანა მოთამაშები რომელიც კიდე ერთხელ მომერდები იმიტომ რომ ისედაც არის გარკვეული პრობლემები რომელიც და გადალახვას ბატონებო თქვენ ბძანეთ და აგერ მე თქვენ აზრს ვაფსობ რომ დაჭირდება 2 და 3 დღე არ ეყოფა ეს უხეშად და საკმაოდ ისეთი დრო ეს უნდა მივხვეთ ესე მეთოდურად და მანამდე ის რაც გვაქვს იმას მაინც ნუწავართმევთ კომაქს და ნუ გავხდით იძულებულს ეს არის ყველაზე ჩემი აზრით ყველა სახეობას ეხება ეხა არ მინდა რომ უნებლიეთ იმიტომ რომ ის ხალხი ჩემი ახლობელი და მეგობარია რომ ის ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი მიუღებელი ჩემ პიროვნულ ასკია რომ სოფლიში აი საფრანგეთში წადებოდი და აი ერთი მაგალითი მითხარით რომ ერთ-ერთი ფრანგული ქალაქის გუნდი სხვა ქალაქში თამაშობდეს ის კი არა რომ არ საერთოდ სხვა რეგიონში მიდოდეს ესეთი რამ თუ გახსოვთ რა აი ესეთი რამე თუ წარმოგიდგენიათ და ამიტომ თუ ხარ სიტყვაზე ქვემო ქართლი ბიჭო არ უნდა თამაშობდე თბილისში უნდა თამაშობდე იქ იმ რეგიონს უნდა განვითარება ეხლა იმიტომ ვამბობ ჯო ეს კაცი აკეთებს ყველაფერს თქვენ ყველაფერს აკეთებს რომ აქ ითამაშო მესხეთში და ნუ გამიკეთებ ისეთ რაღაცას რომ იძულებით მერე წამოვიდეს და ავჭალაში ითამაშოს კაც არ შეიძლება მიმს თავის კომაგი ყავს კაც იმისთვის არის კომაგის გარეშე სპორტი არსებობს ანდრო ბატონო ეხო არა ეხო რაც არდათან და ბაბადან იქიდან მოყოლებული ხო იმ დიდ პირველი ოლიმპიური თამაშების და იქიდანაც უზარმაზარი იმპერატორების და იმათ დასრების და ის იქიდან მოყოლებული კომაგის გარეშე წარმოუდგენელია და თქვენ საბედნიეროდ ეს გავ
და მინდა კითხოთ ხო დაგჭა ორი წუთი გენეტიკურ ფაქტორზე უძებ ესე იგი ეს ჭამუკთა ბელგიის გუნდის ესე წარმატებული თამაში ხა სულ მალე განახლება რა ერთვეზე ნაკლებია დარჩენილი უკვე ოქროს ლიგაში თავის სადებიუტო სეზონს დაიწყებენ ბიჭები ესე იგი თვითონ გენეტიკური კუთხითაც საკმაოდ გვაქვს ხო რესურსი რო ავიქვისოთ ეს აიდია მახსოვრობას დავარქმევი რა ის ხო ის არ მითქოს რომ ის საცილო თასინე და აღდგეს რა ეს თუ აღვადგე კი მესმის რომ ეხა ჭადარი ერეკლე ბატონიშვილის თასზე ეს არის უდიდესი აი გენიალური ის იყო რა ეს ყინვალე ის რომელიც ასპინძის ომს და იმ უდიდეს გამარჯვებას უკავშირდება და ამ ორი რეგიონის სწორედ ამ მხრივ მეგობრობა საცილო თასი უბრალოდ ეხა სხვა მიუხედავად ამის იმისა რომ კი ბატონო სხვა ლიგაშია გუნდი ეს სათასო მატჩი ალბათ სალკე რო გამართოთ კი კი ზაფხულის ამის დავიწყებ აი ზაფხული შვენიერი რა კი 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 სათოთა შეიძლება კახეთმა მოგბაძოს ჩვენ და გააკეთოს რეგიონალური კლუბი რომელიც და რომელიც ხა რაღაც უნდა არ გამოვიდეს მაგრამ კახელის ბევრი რაღაც შეეცვალა და სულ იგით კი არ დაბადო იგით ჩავიდეთ გას ბატონიშვილის ქალაქში შევიდე დედაქალაქში გააკეთე თორე ხარაკეთ კაია ხო ჩასულას რაჯები და რაჯებია ბაკას ვაბო აღარ განვავრცო მე დიდა ხო აი ბატონო დი ერთი წუთი დაგჩასულ დი მესმის აუცილებლად მინდა გითხრა საიდან დაიწყო თამაზი მგელაძე ხო ყველამ კარგად ვიცით ხა ის უდიდესი მორაგბე და ფაქტურად მე ზღაპრე კარგი გაგებით რა იმასთან ერთად მე ცუნცულა და სანდრო რაღაცა და ეს ყველაფერი იმიტომ იყო რომ იქ ყოფილიყო ეს და არ ყოფილიყო თბილისში რა ეს იმის პასუხად რომ თქვა მართლა იქნება ეს სისტემურად მოგვარდეს ეს ამბავი რომ ჩვენ საშინაო თამაშები იქ ვითამაშოთ რა დანარჩენი კიდე მადლობა დიდი მოწვევისთვის პირიქი არა უღრმესი მადლობა თქვენ აი ამა საშულიშულოზე მეტი თუ არ გვია ზვირფასო მეგობრებო თქვენი ხმალი და ჩემი კისერი ამ საქმეს ხო აი მარტო სპორტულ მხარეზე აღარ ვლაპარაკობ და სპორტული მხარე ეს ალკეთება პირველი ღერძელობა მინდა გესურვოთ და აუცილებლად ჩვენ შევხვდებით სეზონი დამთავრებისთანავე და მე ღრმად მწამს რომ უკვე შევხვდებით ტრიუმფატორის და გამარჯვებულის რანგში ღერძელობა და წარმატებები მინდა ისურვოთ იარეთ ისწავლეთ ითამაშეთ რაგბი რაც ელემენტალურად ჩვენი გენეტიკის, ჩვენი გენომის და ჩვენი მომავალი განვითარების საქმეში არც თუ მოგრძალებ